მოგესალმებით, გადმოცემა მინდა დავიწყო ვიდეოთი, რომელიც ერთგულმა ტელემაყურებელმა მოგვაწოდა, რომელსაც ასე ხშირად ვახსენებდით, წინა გადაცემაში ნასვამი გუბაზი, რომელიც ახალგაზრდებს ესაუბრება დიდგორზე. ა უბრალოდ ახალგაზრდებს კი არ ესაუბრება, არამედ რო ესაუბრება. უფრო ესაუბრება სამართალ დამცავს. Ro axal gazdebs esaubreboda didgors. Da, es aris 20 iunisis. Da, erti tsuti, es aris 20 iunisis shemdgomi peripetiebi da am dros zhan dghis es rikshi dgaza trendulia opozitsiur zalebshi, politseleptan chku bokeria ro euneba, ro bokeria ro euneba gaxsos, ro shen over gakachao ra, ro dagijero. Me videvda shen vera. Ho, me ro dagijero. Ho, ra khalkhbaro da ro agatsa ro daijeres am babma ra, iluziashi. Khada shoris pikshi igmen. Zhan, zhan pikshi. Washadze ro chapkhudze urtqaus. Ho, ho, ais azgare period. Gaushat. Ანუ მე მაგის ნებისმიერ ჯგუფში სხვა ჯგუფში შეჩნეულია. არა, სხვა ჯგუფში. აი აქ რო ეხა მაგალითად. სხვა ჯგუფში ეკუთვნის. არ გამოვიდოდა, მაგრამ პოლიციელს რა ეს მოეწყო. ფათაშორი. იმ ბროწეულას როგორც გაუკეთეს. ფათაშორი. ტიპი არის. წარმოგიდგენ რაოდენ აპარტავანია, რომ მე ველაპარაკებოდი დიდგორზე. Ну ეს არის boarding pass-ი ნებისმიერ ციტავხედაში რა. ანუ შეგი ეს ინდულგენცია, ანუ იმაზე კი არ ელაპარაკებოდა რაღაცა თუდასუდაზე. დიდგორზე. Da, tan rar, ieha, didgorze molaparake katsi cert. Ho. Didgorze molaparake katsi cert, ragatsa kuchis. Mamulishvili. Kuchis gada. Mara, sva choris es adre gubazis periodia, adrindeli gubazis periodia. Adreuli. Adreuli, imitro, guiani gubazi duhi da shemarteba da patosi svanairi ak. Adreuli gubazi upro mahiani, upro shemtevi. Ეხა ვეღარ იტყვის არაქცვენია. ო მე მგონია რომ ეხა საერთოდ არაქაც სასმელია თქმევინოს მაგას თორე ფიზიკომარებაში აქაც ვერ იყო ვინმე შეუბნება ვინმე სირცხულზე მიუთითებს ახსენებს რა ატრაქციონია ცალკე სერიოზული არა გუბაზი სანამ შიმშილობა მიმდინარეობს და ახალწლამდე რა თქმა უნდა დამთავრდება შიმშილობა ჩემი აზრით სახლში გაიპარება მეტი წილი გაპარულან ეს ვირიშვილები გახოს ცნობილი ფრაზა გენიალური ფილმიდან ნატვისი აი ესე მოხდება სანამ ისინი იქ არიან ჯერჯერობით, ხო? მაინც ვერ გამოჩნდება, იმიტომ რომ ეგრევე შეკითხვა არის, რომ თქვენ რატომ არ შიმშილოთ? ეგრევე. შიმშილობა შემოთვალა ქურუმმა. რატო კითხავს მაგას? ვიღაცამ ხო შეიძლება კითხოს, არ არის ჟურნალისტმა. ბიჭო, არა. ჩვენებიც არიან, ჩვენებიც არიან. შენ არ იცი რომ აკეთებს იქ შესვლა ჟურნალისტები? ბიჭო, ნაცელექტორატი იცი რა სიკითხავს, ბაჭო, შეიძლება არ კითხონ პირდაპირ გუბაზს, მაგრამ რო გამოჩნდება? Вот რა მიზნით და რა მიზეზით არ შიმშილობს ეს კაცი კაცო ხო ჩვენიანი აგერ ლიდერში მეგობრებო მოდით შიმშილოთ და ეგრე სადა აი შიმშილობას მოდით კიდევ ერთხელ შევეხოთ და გავანალიზოთ მოკლედ ცხადია რომ ვიცით მქონდა ეს ინფორმაცია რომ სასოწაკვილმა სააკაშვილმა მუქარა შემოუთვალა თავის გოშიებს და კაპიკს არ მოგცემ თუ არ შიმშილებთ და ისინი რა თქმა უნდა ესე სექტანტურად დაждნენ მაგრამ დაждდომა ერთია გაგრძელება მეორე. როგორც ჩანს თავად შიგნით სექტაშიც, სექტის გარეთაც, შუა შიშტებში, ოჯახის წევრებში, აი ამ ტიპებისა, რომლებიც მინუს გრადუსიან ყინვაში შიმშილობენ. ყინვაში გდიან, კაცრავ დიდი ბოდიში, წვანან იქ გდიან, არ მინდოდა მეთქვა, მაგრამ სააკაშვილის ხელით დიახ გდიან, თორე სინამდვილეში წვანან. მათიც, მათ ახლობლებშიც არის უკმაყოფილება და აი რას ამბობს ნიკამელია, რატო დაწერა ეს პოსტი? Nu, cam anarhizat. Ori să-ți țin, dar
ვინც ვერ გაიგო, ვინც კიდევ ვერ გაიგო ამ ბრძოლის არსი. ანუ ესე იგი აწუხებს ხალხს. იგაცებმა სააკაშვილი და რამდენი პუნქტი თითოეული განხორციელდა თუნდაც. სააკაშვილი დღეს პოლიტპატიმე არის, მიუხედავად იმისა, მოგწონ თუ არ მოგწონ მისი პოლიტიკური საქმე არა. აი ეს რა. ბაზი ისეს ხა. ეს რა, რა. ბაზი ისეს ხა. ჰა? ბაზი ისეს ხა. მოგწონ თუ არ მოგწონ ჩვენ პოლიტიკური საქმეობა, რა შეიძლება მოწონებაზე არ არის. უდაო ფაქტებია, სტრასბურგის მიერ მითითებული ფაქტებია. ბოლო-ბოლო ეს დედა აფეთქებული, საზღვარი ხო გადმოკვეთა. ბრალდებას, სისხლის სამართლის ბრალდებას პასუხობენ ლირიკით, რომ ეს იყო დევნილი პრეზიდენტის, ხო, დევნილი პრეზიდენტის დაბრუნება და ეს არ შეიძლება იყოს კრიმინალი. კი, იმიტომ რომ სამშობლოში დაბრუნება პატრიოტის არ შეიძლება. ხო, ნუ ლექსია რაღაცა, ხო? რაღაცა უაზრო ლექსით პასუხობენ იურისტები. ანუ ეს პუნქტი რაღაცა სულელურია რა. თუ რეჟიმ ბედავს პოლიტიკურ ნიშნით ქვეყნის მესამე პრეზიდენტის წყობაში აყვანას, გაბედავს ყველაფერს, დაიჭერს სხვა პარტიების ლიდერებს, მედიის მფლობელებს, ნებისმიერ ოპონენტს. Ну, ეგ ვიცით ეს მუქარების და პესიმისტური მომავლის პირფუშფერებში დახატვის ოსტატები არიან. რომ ვიცოდეთ, რომ სასამართლო მაინც არსებობს ქვეყანაში, მართლმსაჯულების სიტყვას დაველოდებოდით. ამ ქვეყანაში ვინმეს ობიექტური პროცესი მომდინო ქონდეს, რადიკალურ პროტესტს არავინ მიმართავდა. Ну, ესეც ციგიია. მურუსიძის სასამართლო რეჟიმის მათრახია. მურუსიძის სასამართლო რეჟიმის მათრახია და არა სასამართლო. მურუსიძე მაგათი იყო ჯერ ეს ერთი, მოდი ესე დავიწყოთ. და დავამთავროთ იქ და უკვე ვიცით რომ ეს სასამართლო ყოველ შემთხვევაში ის ბრალი რაც მიჯილი ჰქონდა ეკუთვნის მას და ჯერ ერთი ხედავს არ დაუშვა იაღვიში მეგობრებო ხო გაქცეული იყო ხო მიმდინარეობდა ორი საქმის განხილვა თავისი ადვოკატები ესწრებოდნენ იცი შეეძლო თავიდანვე ინერჟება მოეხდინა და თუ უნდოდა უგულებელყოფა პროცესისა, იტყოდა რომ აი ჩემი ადვოკატებიც კი არ მონაწილეობენ მან და ვიღაცებმა გამასამართლეს, მაგრამ წაძლია სულმა რა რო იქებ რაღაცეები საჩემოდ გამოვიყენო. მერე პროტესტი არაძალადური უნდა იყოს სხვა შემთხვევაში 90-იანი წლების კატასტროფას დაუბრუნდებით. ეხლა მე რომ მივიდე და ბრუსლი რო გაცოცხლდეს და მე შენ არაძალადურად უნდა გელაპარაკო, თორე კატასტროფა მოხდებაო. ხო გამიხედავს თავს ბრუსლი, ხო? რას ნიშნავს? ესე იგი გაქვს ხარ ამის თავი? არ სადე სხვა რამე? რო იძახიან რომ პროტესტი არაძალადობრივი უნდა იყოს. თელ თავიანთი მოღვაწეობა ძალადობრივი არ არის, უბრალოდ არაფერი არ გამოდი და დათმობა კი არ არის. უსუსურობის აღნიშნული ფაქტია რომ არ გამოდი. მე მგონია რომ ერთი ნაციონალური მოძრაობის მხრიდან ამოსული ეს სიტყვები რომ არაძალადობრივი პროტესტი კიდე ორმაგად ოქსიმორონი და უბრალოდ შეუთავსებლობა, მაგრამ თვითონ ჩვენ ზებრსიტყვიერებაშიც არასწორად არის დამკვიდრებული არაძალადობრივი და ზოგადად ძალადობა რას ნიშნავს, ანუ როგორ აღიქმება ეს ყველაფერი. ახლა ნაციონალური მოძრაობა მაგალითად აი საომზრობიშვილის ინაუგურაცია რო იყო თელავში, ხო გახსოვთ ეგ მელია და კირკიტაძე რო გადაუდგნენ ავტობუსებს, ეგეც არაძალადობრივი აქტი იყო და არაძალადობა არა თვითონ არქმევდნენ, ანუ ვერბალიზაცია ეგეთი მოხდინეს იმის რომ ეს იყო მშვიდობიანი პროტესტი, უბრალოდ ხელს უშლიდნენ რაღაცას. ბათუმში რო არეულობა მოხდა, მაშინაც თუ გახსოვთ, ხო? აქედან თბილისიდან აეს ნაციონალური მოძრაობის ლიდერშიპი და ტოპ მენეჯმენტი ეგრეთ წოდებული აკომენტარებდა მსგავსად, რომ ეს არ ანუ რას ეძახიან ძალადობა რა უნდა იყოს? უკვე კანიბალიზმი დაიწყო და ჭამა თუ რა უნდა იყოს ძალადობა? არა ძალადობრივი პროტესტი საუბარი დაწყებული არის მას შემდეგ რეალურად, რაც თელი წლის განმავლობაში არც ერთ აქციაზე ხალხი კი ბატონო ხო რა იყო აქციები სადაც საჭირო რაოდენობა ხალხი იყო იმისთვის რომ ეს ხალხი გექცია რაღაც ტიპის ტორპედოებად ხო რომელთაც ნუ სადღაც შეიჭრებოდი უბრალოდ ერთი არის ხალხს შეკრიბა და მეორე იმ ხალხიდან რამდენი გამოყვება ამაზე შიგნით რასაკვირო ყველაზე კარგად იციან რა რაოდენობის ადამიანი არის ცხელთავენი სექტანტი რომელიც ერთ დაძახებაზე ბრძანებას შეასრულებს და შეცავუკებს თანამ შემთხვევაში ნიკამელიას, იმიტომ რომ ბოლო შტურმები რაც გვახსოვს ჩვენ. ნიკამელია იყო ხედავთავარი ამ შტურმების. ხო და არა სამბო. იქ გვარამიაც იყო ჩართული საქმეში. იმიტომ რომ 20 იუნისსაც და ცესკოზე თავდასხმის დროსაც იქ იყო მთავარი მოქმედი ფიგურა გვარამია და ნუ კი მელიაც იქ იყო, მაგრამ მელი არ იყო ისეთი ლიდერი როგორც წელს წარმოჩინდა. ნუ ტელევიზიიდან ხო შენ 20 იუნის იქ იყო. ფიზიკურად იქ იყო. იქ იყო, კი. 20 ივნის თათბირში იღებდა მონაწილეობას. მაგრამ ვერ იყო. თათბირში იღებდა მონაწილეობას და 20 ივნისი, მე მგონი 20 ივნისის ავანგარდში მთლიანად მელია იყო.
Ara, Melia iqo. Mere gaigtsa. Mere qolani gaigtsa, magram im tatbiris, tatbiris adrevis imis imis. Ki, ki, i tatbiris da mere shetevashits ushalot es Melia, ara, ara. Melia asrulobs ik shav sakmes. Ki, Melia tavis iniciativitats. Magram ik damlagebeli იმ კადრებშიც რომელიც მობილურით არის გადაღებული, იქ თავარ პარადი გვარამიას მიყავს და ნუ შემდეგ ეთერშიც გვარამიას მიყავს, როდესაც გიგი უგულავას რო აგინებინებს და მე რო იშორებს მაგ შავ საქმეს, რომ ეს მე არ მითქვია ეს უგულავა ამ კონკურსს, ეს ეგ კადრები. კი, კი. და შტურმის ღამესაც სესკოზე უკვე შტურმის ღამესაც. ან ვინ გადმოცემდა ამას ესე დეტალურად, როგორც შევიოთ ხომ გაშლილი კადრები და აი ვაი მე და ვინ იყო იქ ის იყო მელია იყო იქ მელია ცესკოსთან იყო და მელია იყო ცესკოსთან მაგრამ თავი დირიჟორი რატომ იმას რა ქვია ხო მე მაგრამ მე ვასება რაღაცა პატარა წვილმანებზე რო დაობთხოვმე კაია წვილმანებზე არა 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 სწორია წელს წელს მოხდა პირველად რომ ეგეც მდელობა ქონდა ანუ ესე მხოლოდ კენტ ლიდერად რო დაფიქსირებულიყო ანუ ალამუთის ციხის პერიოდშიც კი მელია არ იყო გამოკვეთილი ლიდერი. მელიას დასაცავად იყვნენ უბრალოდ და არათავენ ლიდერის და პარტიის თავმჯდომარეს. მელია როგორც ნაცი, ეგრე უნდა დაეცვათ. ამ აორგანიზებდა კი ციხეში ნახეთ შემდეგ მე რამდენად მარტივად დაიკიდეს ფეხებზე მელია. უბრალოდ ალამუთის ციხის აღების დროს ეს მოტეხილი იყო, უკვე ნაგემი ჰქონდა. რომ იქ მაინდა მაინც კარგად ვერ ითამაშებს გვარამია და გადმოცემდა რეპორტაჟს. თავარ კრიტიკულ მომენტში არ იყო გვარამია. კი, კი, რეპორტაჟს გადმოცემდა. უბაზისავით მოიქის და აი ეს ხა თქვენ უყურებთ სამართალ დამცველებს რომლებიც აი ხო, მაგრამ მე კი ბატონო, გვარამიაზე აქცენტი ოკეი და კაი, მაგრამ ნიკა მელია რო წელს ყველა აქციაზე ნიკა მელია იყო ან ნუ ან ლიდერად გვევლინებოდა, ან ცდელობა ქონდა რომ თვითონ ყოფილიყო უპირობო ლიდერი. თავარ წამართავ და ან მე რასაც ვეტყვი ხალხი იმას გააკეთებს. რომ მის რიტორიკაში მაგიტო შემოვიდა ის რომ ან მე ვარ ეხლა ისეთი ნაცი და ნაცების რებრენდინგის ცდილობაც რო ქონდა მელიას ეგეც გვახსოვს. მე ვარ დღეს ისეთი ნაცი რომელიც ცდილობს რომ ძალადობას გაემიჯნოს. და არავინ რო არ დაიჯერა ჯერ ერთი ნაცების გაკეთილ შეუბილება და რებრენდინგი და მეორე არავინ არაცადა და მელია სააკაშვილის დაპირისპირება რომ დრონის კადრით გაიშიფრა ყველაფერი, იმიტომ რომ პირველი აქცია იყო, რომელიც თავარმა გააშუქა ზეთხედით, ანუ გააბანძა და აჩვენა რაოდენ ცოტა ადამიანია მელიას მხარდასაჭერ აქციაზე მისულ. მე ფსებს წავიკითხავ. არავის მოწყალებაზე არ არის მართული შიმშილობა, ანუ უკვე გასაგებია რომ პასუხობს კრიტიკოსებს. ბიძინას მოწყალების იმედი გაქვთო, რომლებიც ასე აკრიტიკებენ. არავის აქვს მოლოდინო ბიძინას შევეცოდებით. შიმშილობის მიზანი ზოგადად და ახლაც არის გამოაფხიზლოს საერთაშორისო თანამეგობრობას და ინდიფერენტული ძილიდან გამოიყვანოს ჩვენი საზოგადოებაც. რა თქმა უნდა, შიმშილობა საბოლოო მინუს 11 კილოგრამი. რა თქმა უნდა, შიმშილობა საბოლოო პოლიტიკური მინდების მიხედვით არ არის საკმარისი, ეს ხო თვალსაჩინო უსამართლობის შესაძლებლად გამოიყენება. ესე იგი, გამოღვიძებას რაც შეეხება, არ ვიცი, გავიდნენ, მოშორდნენ თავიანთ ბაბს 1 მეტრით. ან გზატკეცილზე გადავიდნენ აქ, ან ტაქსისტებს კითხონ, ვინმეს ეს ამბავი აღელვებს თუ არა. საერთოდ ყველას ძვირფასო ნაცემი ფეხებზე კიდია. ფეხებზე კიდია, თქვენ მან ჭამთ რაღაცას თუ არ ჭამთ, უმეტეს დაიმალეთ და ჟურნალისტებსაც აღარ უშველთ. თქვენ უმატიკიშკავებენ. თქვენიმე ჟურნალისტებს, ანუ ნაც ჟურნალისტებსაც კი აღარ უშველენ. ისე პოსტივის რო არ უშველდნენ გასაგებია. ისიც უნდა აღინიშნოს, რომ ანუ თანამედროვე საქართველოს ისტორიაში ნიკა მელია არის პოლიტიკოსების რიგებში ყველაზე დიდი საპნის ბუშტი რა, რომელსაც რო შეეხები, ეგრევე სკდება, ანუ რასაც კი აღმოჩნდა მეორე, რასაც კი პირდება ნიკა მელია, მაგის საპირისპიროდ უნდა ივარაუდო მოვლენების განვითარება. და მე-7 პუნქტი. განასხვა გზები არ არსებობს, ეს რა პუნქტია? ანუ არსებობს სხვა გზები, ეთქვა ეკითხებია. კი არსებობს და არავისთვის ამიგძალია, ამიგძალია სხვა გზები გამოიყენოს. ყველამ თავის ძოლიზა აიჩიოს, ხო? ხარს დაუჭირო. ეს როგორი თემაა, ისე რომ მოდიან და ჭკუას რო გასწავლიან და ბიჭო, შენ მე ჭკუას კი ნუმოსწავლე, შენ რაც გინდა, ის გააკეთე. მე ესე ვაკეთე, მე ეს ვიცი და წადი ძმაო, შენ შენი გააკეთე, ხო? დაახლოებით ეგრე არის, რა ბაჭო? შენ გასაკეთებო საქმეს თავად მიხედე. ხო, მე ამას ვაკეთებ მაინც და შენ რას აკეთე, ბიჭო? ხო, ანუ აქ კოლექტივიზმს, ნაცურ კოლექტივიზმს ებრძვის აქ. არა, აქ ვისებდი, იცი რა ტიპები რომ მოდიან და ეუბნებიან, რომ ბიჭო, კაი, ეს შიმშილობა ბანძობა, დაგცინი მთელი თბილისი და მთელი საქართველო და
მე ბიჭო აი ეს არის და შენ თუ გინდა უკეთესი მოიფიქრე. რა მე ესე მოვიფიქრე. ქოალიციური პროგრამა მაქსიმუმია. რაღაც საქმეს რო აკეთებენ და ვიღაცა ტიპია ესეთი ძალიან ის როა რო ერთჩის ტესტოსტერონი ან რაღაც კუნთები და რაღაცა ან თავს რო უწყავს კედელს ან რაღაც რუა წვალებს და კაი რა შვევი და მაუცი ძმაო მე სვიცი და ვაკეთებ და შენ თუ სხვა რამე გინდა მე ესე ჯერა მოდი გეტიპები ამ როლში არის რა ხარს ვერ დაუჭერ მერვე ხარს ვერ დაუჭერ საახალწლო სტრატეგიულ არაფრის კეთებას და მენტორულ დაწუნებას ჩვენი პროტესტისა აი ბოღმა პერსონალურ პროტესტს და ბრძოლას ყოველთვის აქვს დიდი მორალური ძალა აქ უფრო გაამძაფ რა ანუ მასშტაბლებების ვაგონია ჩამოსული და მიხედეთ იმა და ჩვენ რაც შეგვიძლია იმას ვაკეთებ ტუპო იღავი ვარ კიბატონო აი ძალა გვეჭი არა სხვა შეიძლება გური და ბაჭო პარადოქსული არ არის სუბდა პარადოქსია რომ ხალხი რომელიც რამოდენიმე დღის წინ უკვანა რამოდენიმე დღის წინ იმუქრებოდა შტურმით და გასამართლებით და შემდეგ ეხა მოიკრიბეს ძალები და რაკნას შიმშილეს თაჯდენაც შიმშილობა დაიწყეს თან ისეთი რაღაცა შიმშილო ვერ დაერქნა ვერც საჩვენქოში ისეთ შიმშილობა ხარც ვერ დაუჭერთ ხო საახალწლო სტრატეგიულ არაფრის კეთებას ანუ როცა მთელი ქვეყანა ეს რას ნიშნავს რომ თითოეული წევრი ნაციონალური მოძრაობისა ვერ დაждდება საახალწლო სტრატეგია ისტორია იმიტომ რომ ეს არის მორალური არაფრის კეთება ახალ წელს სტრატეგიული ხო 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 ეს არის ირიბი ვინიშნება თუნდაც მათი მხარდამჭერებს თქვენ არ გაქვთ მორალური უფლება გაერთოთ როცა ჩვენ შიმშილობთ კი ბატონო მეორე არჩევნებიც არის მაგას მამენ მითითება რა თუნდა ისედაც ნუ მაინც მიუთითეს არჩევნებს უარ ყოფთ ესე კითხვა არა პირიქით მივიდივართ იქით რომ არჩევნების უფლება დავიბრუნოთ აი ეს პარადოქსი ხარ არნაირად როგორ ყოველთვის უარ ყოფთენ არჩევნებს ეს კაცი არ არის არჩევნებმა აზრი დაკარგაო და საერთოდ მონაწილეობას აზრი არ აქვსო? ეს არნიშნავს უგვარყოფს? კაცო, ნაცები არ იყვნენ ლევან ხაბეიშვილი იყო დაფებით რო დადიოდა, გახსოვთ იქ გადაცემებში? მეათე პუნქტი, ბაჩო, ყურადღებით, შიმშილობით რატომ ისუსტებ თავს? იმიტომ რომ ქვეყანაში საპროტესტო ხმა გაძლიერდეს. აი ესეთი კალამბური შემოქმედაზა მელიამ და ბოლოს მე-11 პუნქტი, სულ 11 პუნქტიანი მიმართვა. მანიფესტი. ზოგიერთ ოპოზიციაში ყოფნა ესმის მხოლოდ როგორც კოლეგა ოპოზიციონერების კრიტიკა და მუდმივი ექსპერტული პიედესტალიდან კვარცმეკი არის ეგ სიტყვა მოგმართავს ხედავ არიკმარეს სამი პუნქტი მიუძღვნა ესეთ ტიპებს ეწუბა ძალიან შეაწუხეს ჩვენ არ ვართ პოლიტიკის ექსპერტები და კომენტატორები რომლებიც გარედან უყურებენ პროცესებს ჩვენ ყოველთვის ვირძით და მოქმედებთ ეს ასერიოზულ და ძალიან შედეგიანად აკეთებენ ანუ ჩამეძინა ამის კითხვაზე ესეთი არასაბრძოლო ესეთი სულელური და ჩრუჩუნული манифеסטי მე არ მინახავს რა. და საერთოდ წარმოუდგენელია ხულიდან. აბში არა საინტერესო. ამარ ახალხი უნდა აღაგზნოს და აიყოლიოს ბიჭო რა 11 პუნქტიანი რა დაწერა. მართლა ჩამეწინა. ხო, მაგრამ მეორე ხრივ ჩვენ ხო ძალიან კარგად ვიცით რომ არ უნდა და მელიას ამის გაკეთება. არაფერ შეარჩიერდებოდა. დაახლოებით კი არა და ზუსტად იცოდა რომ ეს საშინელი მარგინალი და უბრალოდ იმ გიჟმა იქიდან შლეგიანმა უთხრა რომ კაპიქს არ მოგცემთ არც ტელევიზიებს და არც თქვენ და სასწრაფოდ დაჯექით. ეხლა მაგათ გქონათ გეგმა რომ ეს გაიზდებოდა კონტინგენტი რა. სხვა ქალაქებშიც დაждდებოდნენ საშიმშილო და სად არის? ფაფუ არ არის. ეგრე სად არის? არა ვიცრუნდა ბიჭო კარგი. იმას ახსოვს რომ ტარიფები სხვანაირი ყო ხა ეს ვუზუზელას თუ რა ქვია ბაჭო მაგას? ვუზელას საყვირები და შუშტოკებიც ზიარული იაფიღებს და საშიმშილო დაჯდომა სხვა ტარიფია. აი ეს ამაზე უბადრო პროტესტი მე მახსენდება. რატო არ მახსენდება ამაზე უბადრო პროტესტი? ბოლოს რო კარვები იდგა რუსთაველთან. ეს ზაფხულში ამბო? ხო, აი ორი კაცი რო იყო ბოლოს ნარჩენილი რა, ესენ კი ამბობდნენ რომ ათეულობით ვართ, მაგრამ ხო ჩვენ ჟურნალისტებიც ხო შედიოდნენ და ვიდეო მასალა ხო გამოდიოდა ეგ ანტისაიმპერია და ორი კაცი. ხო. და ყობა ხაბაზის ნაჭამი შაურმები. ჩვენ ვაშუქებთ ამ ყველას. მაშინაც კი ბიჭო ჟურნალისტებს არ აუკრძალო, არ აუკრძალეთ. არა, ნუ, არა. ანუ პირველი შემთხვევა არის, მე ყოველშოს არ მახსოვს. აი, მაშინ შენი აზრით რატო აკრძალეს? ეხლა რა? იმიტომ რომ არავინ არის შიმშილებს იქ. იმიტომ რომ ჭამენ. იმიტომ რომ მიდიან. და მეორე და თავი ჟურნალისტებს ისე რატო არ უშვებენ? იმიტომ რომ გوارამიამ არა მაგას გეკეთებით ანუ თქვენი ამბები რომ თავ საკუთარი ჟურნალისტები ვიღაცა გნიდა
საკუთარ ჟურნალისტები აღარ მორჩილებენ მათ. შესაბამისად, იქ ვიღაცამ შეიძლება ისეთი რაღაცა გაიტანოს, რაც ამათთვის მიუღებელი იქნება, მიუღებელი იქნება, რომ თავისიანებს აღარ ენდობიან. ლოგიკა სად არის? ურე, კაი, დაუშვათ იმეს და თავისიანებს აღარ ენდობიან. მაგრამ თავარი როგორ შეიძლება არ შეიძლება? ჩვენ შიმშილობთ, იმიტომ რომ პროტესტი ხმა ამავაღოთ, ავამაღოთ, ოღონდ ჟურნალისტებს არ მიუშვათ, შენ გამშუქებელი არ ყოლება. ევე პირველი მაინც შეიძლება არ ჯდება. და მთავარი არხი. არა, მთავარში აგი არის. კაი, ევე პირველი ხო ის გიჟები რომ დადიან. არა, მე მთავარზე იქნებოდა ძალიან ცუდი მესიჯი, რომ ეხა იმათ უშვებდა ამათ არა, ნუ ეგ უკვე. ანუ ხო ხედავ, რამხელა ამბავი ავაგეთ იმაზე, რომ ბიძა არ მივიდა მთავარზე და მივიდა მელაძესთან და ეხა თქვა წმინდა და წმინდა საკარვეთში შენივე არხი ესე ნაგლად არ შეუშვა და შეუშვა ევე პირველი, ამაზეც უფრო დიდ ამბავს ავტეხავდით რა და მე ზოგად ის თქვა მინდა რომ რა თქმა უნდა საკაშოს არ ესმის რომ თავარი პრობლემა მასშია და ხალხი მას ვერ იტანს და შეუძლებელია მის დაბრუნება. ამას რა თქმა უნდა ვერ ხვდება, ვერც მიხვდება, ვერც მიიღებს და შესაბამისად აქედან მოდის ყველაფერი. აი ამ ფსიქოლოგიური ტრავმისგან რომ რეალობას ვერ იღებს, მოდის ყველაფერი და საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი დამთავრდება. მე მგონი ახალ წლამდე, აი არც რამდენად დამეთანხმებით პროტესტში, ძალიან დიდი უსიამოვნებით, მოშიმშილეთა რიგების დემონსტრაციული დატოვებით, ფრუსტრაციით და დედის გინებით და აპათიით, ხო? აპათიით. ოღონდ ეს აპათია შეიძლება არ შეეხოს საკაც. შენაბოფეს ახალ წლამდე იქნება. კი, მელიას ისე დაუწუნებენ ორგანიზებას რა. წესით და ყველა ლოგიკის ფარგლებში არა, არ იქნება ახალ წლამდე. რაჭო, შენ წარმოიდგინე, ატიკის სექტემბერში 11 დეკემბერს იქ დარჩე. ანუ მიშა შენც რას უნდა აღნიშნავდეს, რომ 31 დეკემბერს იჯდე ამ ფსევდოშიმშილობის აქციაზე იმ კარავში. Ну, кай, შეიძლება ელენე ხოშტარია დარჩეს იქ. შეიძლება გია ბარამაძე დარჩეს იქ და შეიძლება მელიას თუ იმდენად უღირს, რომ ისე მიშას ტიპად მოაჩვენოს თავი, რომ მან დარჩება, ну, ეგეც მაგას ხატყობს რა, მაგას. სხვა როგორ წარმოგიდგენთ? ძი, მაგალითად, ლაკა ხოშტარია. ხო, ვიცით რაც არის და ვინც არის და გასაგებია ყველაფერი, მაგრამ პერსონალურად სააკაშვილის გათავისუფლებისთვის აი მიმართულ პროცესს ხარს არ დაუჭერს. არა, არ დაუჭერს. მან სხვა რაღაცა იყო. თვითონ მიშა არ შიმშილობს და მაშინ ჰქონდა რაღაცა ფსევდომორალური მიზეზი, რომ ის კვდება და მეც მინდა რომ მოკვდე, რომ ეს უკვლელობა არ მოხდეს. მაგრამ ეხლა არის სხვა ამბავი. ეხლა კვდება კაცო. არა, მიშა არ კვდება კაცო. არა, აბა კითხე. არა, მიშა არ კვდება. არა, ნუ ეხლა მიშა დასუსტდა. ერთი წუთი სხვა რამეს ვამბობ. ეხლა არის მე გამომიშვით. მეტი პროტესტი არ არის. ხვდები? სექტა შიმშილობს ბელარუსში და მოკვდები. თუ არ გამომიშვით, მოკვდები. ეგეთი რამე მსოფლიო ისტორიას არ ახსოვს, რომ ადამიანები შიმშილობდნენ ვიღაცის, თუნდაც მათი აზრით უსამართლოდ დაჭერილი ადამიანის გამოსაშვებად. და ის ჭამს. და ის ჭამს და შეჭამა და დაჭამდა. ხო, ა, ხო. ეგეთი რამე არავის არ არის. მიშემ ხომ მოიყვანა მაგალითად. რა? შიმშილო. განდიო. სენსოვიო, ნუ განდი ახლა. ვალერი გაზაევიო. და თან საკვებ დანამატებს რომ გაუსვა ხაზი ეგო, ესეთი აპრობირებული ტექნიკა არისო ხა საკვებ დანამატებს რომ იღებო. აი განდი მაგალითად, ჩემი აზრით, მაჰათმა განდი განასახიერებს ყველაფერ იმას, რაც არის ანტიმიშა. ანუ განდის ფილოსოფია არაძალადობრივი პოლიტიკა, არაძალადობრივი მშვიდობიანი, უკიდროსად მშვიდობიანი მეთოდები, სხვა შორის ეს იმ ქვეყნის ხასიათსაც შესაბამება. კი. რა თქმა უნდა, სხვა კულტურაა საერთოდ, სხვა კულტურაა საერთოდ. და ეხლა კიდე მეორეს გეტყვით, კიდე რაღაცას გეტყვით. ხო. მეორე რამეს გეტყვი, რომ ეს ამბავი, რომ განდიმ განთავისუფლა, განდიმ განთავისუფლა ინდოეთი, ესე არ იყო. ინდოეთი განთავისუფლდა მაშინ, როდესაც საერთაშორისო კონექტურა შეიქმნა ესეთი. მეორე მსოფლიო ომის შემდეგ. როცა ბუნებრივად სოფლიოში გლობალურმა პროცესებმა შვა ეს ანტიკოლონიალური მოძრაობა და დაიშალა იმპერია. იმპერია მოძოლდა. და ხოვით მაგას ამბობს. ანუ იმპერიის პიკში იმპერიის მაგას ამბობს ჟიჟეკი და მეტიც ძალიან აკრიტიკებს მერე. ხო, ანუ განდის პროტესტმა კი არ მოუღო. ზოგადად რა, ხო, ეგ განდის პროტესტმა კი არ მოუღო ბოლო ბრიტანეთის იმპერიას. ბრიტანეთის იმპერიამ გაძლო ძალიან დიდი ხანი და მეორე სოფლიო ომის დროს ობიექტური მიზეზების გამო დაიშალა. და დამთავრდა ეს ანტიკოლონიალური სისტემა ეკონომიკურად აღმოჩნდა წამგებიანი და ეგ მოხდა, ხო? მოდი ესე რეალურად ვილაპარაკოთ.
რა თქმა უნდა, განდიმ დააჩქარა რაღაც პროცესები, ისევე როგორც საბჭოთა კავშირზე და საქართველოს დანგრევა ილაპარაკო. არა ეროვნულ მოძრაობას, არამედ ეს პატრიოტიზმის მიუხედავად ეკონომიკურ ეკონომიკურ სოციოლოგიურ ფაქტორებს. კი ბატონო. ეკონომიკურ სოციოლოგიურ ფაქტორებს. ბაზისი და ზედნაში. ბაზისი და მარქსისტი ხარ, კაცი, ნუ იყავი ყოველ შემთხვევაში სამბარ. მე შეაბარე მარქსისტი ხარ. არა, ნუ ეგრეა ხო, იმიტომ რომ წარმოებითი ურთიერთობები განსაზღვრავს ყველანაირ სოციალურ და კულტურულ. რაც ეხება ნელსონ მანდელას შიმშილობას, ისიც აპარტეიდის რეჟიმი ჰუმანიზაცია ხდებოდა. როგორც ყველა ვიცით, მიმდინარეობს კაცობრიობის ჰუმანიზაცია. და მე უბრალოდ აპარტეიდის რეჟიმი ამ რასობრივი სეგრეგაცია მიუღებელი აღმოჩნდა, როგორც კი ამერიკაში დასრულდა ეს პროცესები და სეგრეგაცია დაიგმო, ასევე მოხდა სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკაში და მანდელამ კი არ დაანგრია. ესეთი კონიუნქტურა შეიქმნა. რა თქმა უნდა, მანდელა იყო გმირი და ბევრი რამ, ოღონდ 50%-ზე ნაკლები ამ საქმეში მას მიეწერება. ხო და ნუ ეხა ისე დიდ ხალხზე ვილაპარაკი მწვენი აქიდეთ და სააკაშვილი ვისი დიგიტომ არა ვინ ჩემეხებია სადეტენება ეგ ისტორია სააკაშვილის იმას რომ ისე დიდი ხო რაშუაშია რა მანდელა რა განდი რა უნდა რაღაცელ ბოდავს რა უბრალოდ სახელებს იძახის ესე ბიჭო ჩვევია რა თამარ მეფესთან და ამთან დაღმაშენებას შეიტენვა და შეკედლება რა ვითომ აი ეხა ესეც თქვა მე თუ მაკრიტიკებთ აბა ისინიც გააკრიტიკეთ ეხა მოიშველია ისინი გაიგე ადრე ხო საქართველოს ისტორიიდან ვიღაცები მოყავდა მარნავაზი მეფე ლუარსაც ხო მოიყვანა კაცო მერაბ კოსტავა ხო ახსენა მეფე ლუარსაბის მერე არ ყოფილა საქართველოს მართველი რომელიც ციხეში არ ყოფილა და რაღაც ეგეთი რაღაცა. ინტერესში კოსტავა წავდა. მე მგონია გუბაზი უწეს ეგეთ წერილებს. არა. არა, არა, ამას. სადაც პარალელები დიდ ისტორიულ ფიგურებთან მგონია გუბაზი. მაგასთან. გუბაზი იყო ვაფშე შესული. ინდიაის კვლევები რო იყო, იმასაც გუბაზი უკეთებდა თავის მართლობის პერიოდში ქართულმა ფილიალმა ინდიაის რეები აკეთა. მიშარო იმასთან. ერთი რა მაინტერესებს. შეიძლება კი. გუბაზი შესული იყო იქა. არ იყო შესული, არ შესულა, ხო იმ? არ ვიცი, ჯერ არ გვაქვს. არა, ციხეზე არ არის ნამყოფი. იმაში გორში არ არის ნამყოფი. და ციხეზე არის? მე მგონი ციხეზე ერთხელ იყო. აბა გითხრან. ხო, აბა მეგობრებო, მოგვიგო ინფორმაცია. არ, მე მგონი არ მახსოვს და არ ვიცი. არა, ერთხელ იყო შესული. ხო, მე არ მახსოვს. როგორც დეპუტატი იყო. აი, თუ გეტყვიან, ნახოთ. იყო, მე მახსოვს კარგად. ვა, მე რატო არ მახსოვს? რა ვიცი, შენ გუბაზოლოგი კი ხარ, მაგრამ ხო, არა, არ მე მგონი გესლება, უდომ გუბაზი იყო შესული. ბიჭო, უყურე მიშა, არის რამდენი თვე აქ? ოქტომბერი, ნოემბერი, დეკემბერი. 3 თვის განმავლობაში. 3 თვის არის. 3 თვის განმავლობაში ერთხელ არ შესულიყო, ეგეთი რაღაცა არის. აა, შენ მაგ მეთოდით გამოდიხარ. თუნდაც. და მახსოვს კიდეც რომ იყო რუსთავში რო გახლდათ. დაალაგა. მესამე პრეზიდენტი მაშინ იყო შესული და რაღაცა გამოიტანა რაღაცა პათეტიკური იყო. ეს არის კერკეტი გაკალი, გაუტეხე. მოდი გახარიაზე რამდენმე სიტყვა ვთქვა რა. გახარიას ჩვენ თუ გახსოვთ, ჩვენ როგორც კი დავიწყეთ. გახარიაზე საუბარი გარკვეული ნაწილი ჩვენი მაყურებლებისა გაგვიწრა. ახსოვს ბაჭო? კი, როგორ არ მახსოვს. მეც გამწრალი ვიყავ საკუთარ თავზე. იმდენად მე ვასებოდა თავის დროს გახარი. ჩვენ გაგვიწმენ განსაკუთრებით მაშინ, როცა ჩვენ ვთქვით, რომ ამ ყველაფერს აზდის ღალატის სუნი. გახსოვთ რომ ვთქვით, რომ ჩვენ ამას არ ვამტკიცებთ, მაგრამ სხვანაირად ვერ ცუცხვით. იმიტომ რომ ახან წავიდა ოცნებიდან ეხა ეგრევე განუდექი და მანამდე მოგწონდათ და ო, რა თქმა უნდა. მანამდე როგორც ლაპარაკობდა, რასაც ლაპარაკობდა, ეგ მოგწონდა, როგორც წავიდა და რა და როგორც დაიწყო საუბარი და მოქმედება, ნუ მე მგონია რომ შეუძლებელი არის, რომ ეგ რაიმენაირად პოზიტიურ წელში განიხილო და დღევანდელ მაგალითზე კიდე ხო შენ ალბათ. ხო, და თან ჩვენ ვამბობდით რომ წავიდა იყო ერთი, მაგრამ რომ განიზრახა პოლიტიკაში დაბრუნება, მაშინ უმატეთ კრიტიკას და ვიზახთ რომ მისი პოლიტიკაში დაბრუნება არის ზიანის მომტანი ქართული ოცნებისთვის, ხო ესე იყო? და მხოლოდ წამახალისებელი ნაციონალური. რა მოხდა დღეს საკრებულოში, ჩხოროწყუს საკრებულოში, გახარიამ და ნაცემმა შეკრეს უმრავლესობა, დანიშნეს გახარიას კაცი საკრებულოს თავმჯდომარედ, უფრო მელიას პირობას გვახსოვს, რომ ამ შემთხვევაში ყველა საკვანძო თანამდებობა კომიტეტის თავმჯდომარე თუ ასე შემდეგ მოლაპარაკების მიხედვით ეკუთვნის ნაცებს. ნუ ალიანსი არის სახეზე. ეხლა როგორ არის მან გუბაზს და თქვა, მოგწონს ეხლა ჩვენ ეს თუ არ მოგწონს, ფაქტია, რომ გახარია შეეკრა სააკაშვილს. ძალიან სამწუხაროდ პირადად მე ამ შემთხვევაში თქვენ სახელით არ ვსაუბრებ. იმიტომ რომ მაგ თემაზე მე მგონი ბოლომდე არ ვამთხოვით ერთმანეთს.
მაგრამ პირადად ჩვენთვის ყველაზე დიდი პოლიტიკური მეტგაცრუება არის გახარიას ტრანსფორმაცია ქართული ოსნების რიგებიდან წასვლის შემდეგ, ვიდრე დღემდე. Კაც ყველა საკუთარ გამოჩენაში და საკუთარ ნაბიჯში და წარმოთქმულ სიტყვაში ესე დეგრადირებდეს და ესე კარგავდეს იმ იმის, რომელიც დაინერგა და შემოიჭრა ჩვენს მეხსიერებაში. ბიჭო, მე იცი რას ვფიქრობ. Შეიძლება არ გეთანხმები თქო, მაგრამ აბა ვიზა ვფიქრობ, რომ ყველაზე დიდი იმედგაცრუება იქნება ქართულ პოლიტიკაში თქო. რას დაყნობით თქვი, რომ არ შეიძლება. არ მე ძალიან მეოსებო. ყველაზე დიდი მე არ მე არა, ძალიან მეოსებო, მოკლედ მე საშუალო დონეზე მეოსებოდა. ხო? რა ჩვეულებრივად რა განსაკუთრებულად მისი უნარებით აღფრთოვანებული არასოდეს არ ყოფილვარ და თუ ძალიან გაინტერესებს მხოლოდ და მხოლოდ მეოსება და მისი ქარიზმა რა და ეს ქარიზმა დაფუძნებული იყო იმაზე რომ უკან ედგა ძლიერი გუნდი უხდებოდა და იფერებდა თანამდებობას და ამ კონტექსტში ანუ ამ კოქტეილის პირობებში ამ კონფიგურაციით მისი ქარიზმა იყო ანგარიშ გასაწევი და საინტერესო მოვლენა. Всё დანარჩენი რო ეხა აი ისეთი манипуляტორი და ისეთი ტაქტიკოსი და რაღაცა და გაუგიჟდი, არასდროს არ ყოფილა. Просто кай ის იყო რა, აქტი ზოგადად და ეხა რო დაკარგა ის კომპლექტაცია, ის შედეგადაც მის ქარიზმას პლუსები ქონდა, ხო? დარჩაც არიელი ქარიზმა რა. ქარიზმას ვეღარ დარჩა, ხო? როგორც ეს ამომწერეს რომ იყო შესული გუბასანი გიძე ერთხელ რუსთავიჩის კაცს. ნახე? აჰა, ძმაო. ელები ამ. ხო, მაგრამ წარმოგიდგენი და უღიმ გამოშესვლა იყო, რომ არც გვახსოვს. არც გვახსოვს. აი ეგ გუბაზის ნიჭი. ხო, თორე. ავხელა კაცი, შეძრა და შემოძრა. მე ციხეში შესულები ბახსოვს ხალხის პორტლაძე რო გამოვიდა ციხიდან, გახსოვს 2012-ში. აბა სანატორიუმიაო რა. მე გავსინჯო იქ. აბა ეს მეორე დღეს. მეორე დღეს იყო ციხის კადრები. მეორე დღეს გასკდა ეგ ამბა. მეორე დღეს იყო ციხის კადრი. აი დაახლოებით იცი რა იყო. გასოს ერთ-ერთის რო არის. ნუ ხა ბოროტებას შორის შედარებას პირდაპირ არ ვახებარ. საკუმარო ამე პრიკოლი მაკალიბრის იყო. ქუთაისელი ტიპი რო არის. იტალიიდან რო აბობდა კოვიდი რო აფეთქდა რა რო არაფერი არ ხდება. ჩამოდითო მაგარი. ჩამოდით არაფერი არ ხდება ეს პანიკა არისო და მეორე დღეს ქვეყანა ოფიციალურად დაიკეტა რა. აი ეგ იყო ტორტმანდრე გამოვიდა და სანატორიუმიაო რა ჩვეულებრივი. ხო და ეს ციხე შესვლა უნდა იყოს ეგეთი და გამოსვლა ეგ გუბაზის შესვლა მე არ მახსოვს. გახარიას რაც შეხება გახარიას მომხრებისგან ზუსტად ისეთივე საუნდ რაოდენ სამწუხაროდ წარმოგოს სექტა ყალიბდება როგორც სააკაშვილის. ნუ უბრალოდ აღარ, ეხა აღარ. ცირელიცხოვანი. არა, თავიდან იყო ეგ მუხტი და ეხა დაშოშმა. ხო, უბრალოდ როგორ შეიძლება ვერ დაინახოთ დღევანდელი დღის შემდეგ, როდესაც გახარიას состаვი მელიას მოწოდების შემდეგ შეეკრა ნაცებს იგივე სააკაშვილს და გაიყვეს ადგილი იმაში რა ქვია. ადგილობრივ თვითმმართველობაში, საკრებულოში. ეს უბრალოდ ხო ამის არ დაინახო როგორც ბატონი ედუარდ შევარნაძე იტყო და შეუძლებელია. ცხადია, იმიტომ პირადად დადგა კახისთან კახის ვიზავი, იმიტომ გახდა რომ მეორე ტური უზრუნველეყო მელიასთვის, აბა რისთვის კაცო, მეტი რისთვის ხარა. ხო იცოდა რომ ვერ გამოიმარჯვებდა, წაართვა ხმების რაღაცნაირობა კახის. მისი პარტია მაგას ჩალიჩობდა და თავი გამბლომდა და ეხა ეს რამდენია იყო 7 ხო 7% საკმაოდ მაღალი პროცენტია 8-ამდე ეს ასეთი ნაბიჯების შემდეგ ეს გაიწოვა და სხვა შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანია რომ თვითონ არ ჩანს ანუ შეიძლება ამ ყველაფერს აკეთებს ნიხაჭა ანუ დიდი ენთუზიაზმით არა მაგრამ რაღაცა აქვს იმას მაგას ჩვენ ვერ ამოხსნით, რომ ჩვენ არწივის პერსპექტივიდან ვერ გავიხედავთ ვერასოდეს. ეს თქვა, კი, კომისმა პაროდისტმა ძალიან მნიშვნელოვანი რამეა. თვითონ რო არჩას, მაგასაც ხსნის, რომ ვერ ამოხსნით. ჩვენ როცა ვუმოვართ, არა, ჩვენ როცა ყაყანებთ არწივები დუმან, ბიჭო და მაგიდა. აა, ხო, ხო, გასაგებია. აი, შე. არა, როგორ თქვა, იცი ეს თავის დროზე, როგორ თქვა, იცი ტიპმა, რომ ლეგიტიმური კითხვა დაუსვეს, რომ სადარიო აქამდეო და ანუ აი ერთადერთი, სხვა შეიძლება აი სააკაშვილის საქმის არ იყოს, ოდესაც ედავებიან ძალიან კონკრეტულ რაღაცას, რაც ისტორია ადრე არ არსებობს, რომ გაგონდა. იქაც პოეზია შემოყავა. იქაც პოეზია შემოყავა, დევნილი პრეზიდენტი, პატრიოტის სამშობლოში დაბრუნება არ შეიძლება იყოს სისხლის. ვერ იქნება. ვერ იქნება, ეს არ არის დანაშაული. ასევე ესეც სადარი, კაცო სადარი, შენ ლიდერი სამი თვე არ გამორჩენილა არჩევნების მერე. ეს თქვენ პატარა
ჩიტები ხარ და ბეღურები ხარ და არწივის პერსპექტივა. თუთიყუშები და იქ სხვანაირად ხო, თუთიყუშები ხარ და იქ არწივის არწივი რო კამარას კრავს იმ უკიდეგანო სივრცემიდან დრო სხვანაირად მოსჩანს და აქ რო გადის ერთი წელი იქ ერთ წამადეთლება და მოვა სად ომპრილი წელ ნუ აბიშალ ვერ მოცაკა ფეგემოკი ონული წელ ნუ ონული წელ ნუ აბიშალ მოცაკა ნახოთ აბა რა მოხდება ხა ეგრე თუ შეეკრა დაცემს სად ჩამოფრინდება და რას დააფრინდება ჩორტიოზნაა და ის ბატონი გახარია სად ყველაზე ნაკლებად უნდა დავიჯეროთ აი თვალების ჩაკრების და რაც ქარიზმატული ვიზუალური манипуляცია. ხო, რაღაც ფრანგი 60-იანი წლების სახიობი კაცის მანერებს, იმიტომ რომ საქმე საქმეზე რომ მიდგება ხო, მეგეთი ადამიანები მაგრა ჩაიკუკავენ და ჩაისვრიან და აბსოლუტური ნული აქვს. მაგიტომ წდება გული და ეგ მიტყდება და ჩემ თავს მაგიტომ არ მოაფილო უფრო მეტად ვიდრე ნახარიაცი რომ მოვტყუდი გამოდის რა, ანუ მისმა პერფორმანსმა ჩემზე გაითამაშა. ვერაფერ ვერ ხსნი და გადადგომის მიზეს. ვერც ახსნი. ვერ ხსნი და ცოტა დაახსნა რომ გეონდელი ქმედებით საბოლოოდ დაესო ბეჭედი. ხო, ანუ ამბობდა რომ მე ამით გადავარჩინებანა და რა ქონა გადაარჩინე ჩვენი ერგეგმა ყოფილა უნაკლო. ციმციმ გამოიყვანეს. თან ამბობდა რომ მელია უცებად უნდა დაგვეჭირაო. ცოტა ხნით ადრე. არა, ეხაც ამბობს კაცო. ეხაც ამბობს. როგორი პატიმარი სტატუსი მიანიჭეთ ლამისო, როცა ჩვეულებრივი კრიმინალია და ეხა არჩევნებში. როგორ რატო გადადგა და რატო ჩაშალა ეს ოპერაცია? არა. დაბაჭი კიდე უფრო მეტი ებრძოლა, დაჭერა არ არის საკმარისი რაღაცა. აღარ გამოუშვა და არა ამ დროს და რამე ეგეთი ეთქვა. თან იმასაც არ ამბობს, რომ წლეხის ქვეშ ვიყავი, არა მე გურდათ ვიჯექი და ზედმეც არავინ არ მეუბნებოდა. შეკაი ზედმა მშვილო. ესე როგორ შეიძლება ძალიან საფუძვლიანი. არა, მის გადადგომას მე მგონია რომ აქტუალიზაცია აღარ ჭირდება ჩვენი მხრიდან, ანუ წინ წამოწევა მაგ საკითხს, იმიტომ ხალხის მეხსიერებაში უკვე ჩაიბეჭდა ყველაფერი სწორად და აღარ უნდა ჩვენი მიხმარება, მაგრამ ну ту амазе ხა ჩამოგდეთ ლაბარაკი კი ბატონო დავაკომენტაროთ ეგ რო ესე იგი თუ ქვეყნის პირველი პირი ხარ შენ და ამას ამბობ არ საუბრობ წნეხზე ხო არა მე ვაკეთებდი ყველაფერს თუ რამე არ მოგწონდა მაშინ გადადგომა რანაირი გამოსავალი ხა მე რო კომპანიის დირექტორი ვიყო და არ ვიცი სატრანსპორტო პოლიტიკა არ მომწონდეს და კომპანია უნდა დაუტოვო პროტესტის ნიშნად გავიქცე თუ ის პოლიტიკა შეუცვალო, ის მენეჯერი შეუცვალო და ასე შემდეგ. და ნუ მეორე არის ახლა, რა ვიცი, რა შუაშია საერთოდ. გავიგეთ რა, ატუხებს სააკაშვილს. ეგა ხერხეულიძემ გამოიტანა, ეგა ხერხეულიძე არ არის ექიმი, ამ ადამიანურ ენით გვეთხრა. სააკაშვილს ატუხებს უძილობა წონის კლება. ნუ რაც მოიმატა იმას და ვერ ძინავს კარგად. და ამიტომ ყველა დარიცხება უნდა იყოს მართული, რომ მალე დატოვოს ციხე და რეაბილიტაციის შესაძლებლობა მიეცეს. ანუ ციხეს ვერიტას. მისი ორგანიზმი, მისი შინაგანი კონსტიტუცია ვერიტანს ციხეც არ არის. აი ციხე არა, მარტო ყოფნას ვერიტას. არა, არა, მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ. მარტო დარჩენა აგიჟებს. არა, რო გამოვა რეაბილიტაციას ვერ გაივლის და ვერ მოახდენს, იმიტომ რომ ის მანამ იქნება დეპრესიაში და მანამ იქნება ცუდად, სანამ თავრობაში, ხელისუფლებაში არ მოვა. და მაშინ მე რე ციხეს თუ დავატოვებინებ იგივე წარმატებით და იგივე ლოგიკით შეგვიძლია რომ პირდაპირ რა ვიცი მე დავიშალოთ ყველანი და დავაი ჩავაბაროთ მიშას და ნაგლი პასაჟირი ბოროტი ჩიტირვალი რას ამბობს იმ ტიპებზე რომლებიც მათ აიძულა ვინ უხელფასოდ დატოვების შიშით მოშიმშილებს გულისხმობ მათ აიძულა საშიმშილოდ დაჯდომა ხელფასის წარმოების შიშით აიძულა. რა თქმა უნდა, მისი ღელვის საგანია სიცივეში მსხვილი ადამიანების პროტესტი, რაზეც ძალიან ღელავს. მისთვის ეს არ არის მარტივად შესაგუებელი. პერსონალურად განიცდის ამას, მაგრამ მისი სიცივეს რომ მისი მოწოდება ვერ შეგვაცვლილოს ფიქსე გადაწყვეტილებას. მაგდან მოუწოდო სა ბედის მონახეურია, მიშა. მოუწოდე, მიშა, მოუწოდე. ოჰო, მოუწოდე. მე იქნებ გამოვიდე. ისინი ხო შიმშილობდნენ მაგალითად ირაკლი, ფერცხალავა და ეგენი. ხო მოუწოდა. მე ხო მოუწოდა. ჩემი მე ვარო თქვენი მთავარსარდალი და ხო შეწყვიტეს. ხო, ხო, იქნებ ამათაც შეწყვიტეს. ხო, არა. ადამიანები გარეთ არიან ყინოში და შინშილობენ ამ პიროვნებში, ეს არის გმირობის თოლფასი და თავგანწირვის მაგალითი. აღიქნა ეგა ხერხეული, რომელიც თავად არ შიმშილოს, გასაგებია. აი ჩვენ ახლა დაველოდოთ უნდა დღეს რამე არის ხო 23, ხო? 24, 25, 26 შევხედოთ, აი მელიას შევხედოთ, ვიღაცები რა გმირულად რომ შიმშილობენ. ნახოთ ერთი რა არის, ერთი ადგილი აქვს, აშვები არ ნუ სამწუხაროდ იქ შეგდი ვეღარ შევდივართ, მაგრამ ხო არიან ჯგუფები, არა?
ჩვენ ჯგუფებით განან იქ და შევხედოთ ვისაი ვინ გაიპარება სადგა. ეგ ხა თბილისის პატარა ქალაქი არაფერი არ დაიმალება მეგობრებო. და შევამოწმებთ აი ამ ყოველივეს ასე ვთქვათ კობახაბაზე რომ შაურმებით ვეცოდინებ. კობახაბაზე არ შიმშილოს. ვიც შაურმების მომარაგებაზე მუშაობს მაგრამ. ზოგადად ძალიან ბევრ ადამიანს ვერ ხედავთ. აი მის გარშემო დაიკარგა ვიღაცები დაიკარგნენ, ხო? ვარშალომიძე. ვარშალომიძე. ნუ ვარშალომიძე. ნაწყენია და იმითო. ნაწყენია, ხო? ნუ ეხა სად ეგ რო ყოფილიყო პარტიის თავმჯდომარე, ხო? ხო. ვაფშე სხვანაირად წავიდოდა ყველაფერი, მას თავისი აზრი არ ექნებოდა, ის ექნება მიშას ყველაზე კარგი შემსრულებელი საქმეების, შეიძლება მელიასნაირი ელექტორატი არ ყოლოდა. თავად პერსონალურად ვარშალომიძეზე ვამბობ, მაგრამ ბევრად უკეთესი ვითარება იქნებოდა პარტიაში. ამ შიდა პარტიული აი ეს ბიძგები და დაპირისპირებები არ იქნებოდა, არ დაჭირდებოდა თემურ ალსანიას ჩამოყვანა მომგვარებლად და მომწმენდად და რა ვიცი. მელიას აგვირახსნილ და მე ისინი ამაინტერესებს საბიუჯეტო პოლიტიკას აღარ დაჭირდებოდა გადახედვას. სანამ მოხშირდება მაგამდე რო შიმშილობა. ვინ შეუერთდა თუ შეუერთდა? სანამ მოხშივა მანამდე რო მანამ რო შივა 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 ვინ მე შეუერთდა დანარჩენი ოპოზიციისგან? ხო, არა, არა, ყველა ამბობს სხვა შორის, აკაც მიატოვეს მიშა, ყველა ამბობს რომ ეგ თქვენი საქმეა, თქვენი პარტიის საქმეა. შენი მომხრეების საქმეა, შენი სექტის საქმეა. მო ჩვენ პარტიულ იმას არ ვერ. ჩვენ არ ვერევი და ვაფშე არანაირს ვერ. პარტიონაცები ვინც არიან რა? უპარტიონაცები. მაგალითად ზურა გირჩი ჯაფარიძე. არა. არა, არ შეერთებული. არც ხარს უჭერს. მე არა, უბრალოდ ემიჯნება. არც კუტაბიცს არ დაუწყია შენ. კუტაბიცს არ დაუწყია. მართლა ეგეთია და იმითო რა. კუტაბიცს ხარს უჭერს აღიარებს, რომ ცოტა ხალხი მართ. და შეიძლება კუტაბიჭი ხო ძალიან მაგარი როა. შეიძლება მეორე არც ვიყოთ არა. თუ კუტაბიჭი რო გირჩმა სალომესთან წაიყვანა. და ჯერ ეს ერთი შეხარ ჩვეულებრივი ეიჯისტიც ბავო. ის ასაკით არის. ასაკის გამო არ ვეძახი. ხო და ჰაბიტუსის გამო ეძახი და რა მოხდა? საბაბუაძეზე დიდია მე მგონი. საბაბუაძე საბაბუაძეს ძალიან ღირსეული დედა ყავს და საბაბუაძეს ვიდეო ნახე. დედა დედას ხო? ო, უღირსეულეს. ძალიან მაგარი ქალია. უბრალოდ რაღაცა შეიძლება ბავშვს რა და ბავშვი რო ვე ბავშვი რა რატო წაიკითხა ეგენი? ავატო, დებილია. ყველაფერს სორს რო წერს დედა და თან ამ პრიკოლადაც არ წერს. ჰა? პრიკოლად კი არ წერს. ვაღეში ვარო რა. მე მგონი ჩვენი გული მოიგო რაღაცნაირად. მაგრამ ბიჭო, საბაბო. აი რაღაცა მანევრი გააკეთა. ძალიან მაგარი. აო, მანევრი გააკეთა კი. როგორი ოცნების მხარდამჭერია იცი აი. არა, ოცნების მხარდამჭერს თავიდან არა. არა, არა. ძალიან ოცნები ეზიზღება ის ლელო. და შეიძლება ხანდაჭერი არ არის, ღირსეული ადამიანი. მართალი ადამიანი. ღირსეული არა, ეგ მაგასა ერთად. ეს არაფერი არ წამოგწდეს ხა იმაზეო. ეხლაო ეს აიყო ყველგან შენ ყველაზე მეტი უნდა იყვირო და კარგია. ნუ მანდ მამაშენ მუშაობდა. ის ჯები რო წაიკითხა, მიშას რეებს წაიკითხა და ხო ხტებით. გმირო, მიდი, გმირე, кайხანი. ო არა, გიულის გაგიზებული რო არის, კაცი მე მაგას დიდი ხანი ვარ. კი, შეიძლება ეუნება რა რაღაცა დაუგებს ფედაო და აი ეს იწევი. ჩვენში გულისხმობ. მე და თქვენ და პლუს მთელი გუნდი დიდი გადაცემის გუნდი ანალიტიკაში ძალიან საინტერესო სტუმრით, ძალიან საინტერესო. ეს კიდე არის კვირის ბოლო გადაცემა. რეპორტაჟები ამ კვირის ბოლო გადაცემა იწყება წინა საახალწლო ბოლო კვირა, შემდეგ ორშაბათს, ჩვენ ხუთშაბათს გვექნება ბოლო გადაცემა, ტრადიციულად 30-ში. და ვეცდებით რომ როგორც ყველა წინა კვირა, ეს წინა საახალწლო კვირაც იყოს თქვენთვის სასიამოვნო. უღრმესი მადლობა რომ გვიყურებთ. ჩვენ ამას გძნობთ ყოველდღე, როგორც რეიტინგით, ისე რა თქმა უნდა, ქუჩაში ჩვენ დაცვები გზნობენ ამას. ჩვენ რომ დაცვით ფიარო, ბიჭო. ხო მაგას ისე. ხუთ კაციან დაცვით. ერთი დაცვით. ახალი წელი როდის არის? 31-ში არის ახალი. ხო და პარასკევია. დღეს წორს ერთ კვირაში. ერთ კვირაში, რა? დიახ, დიახ. აი ესე არის, რომ შრომობ, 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 როგორცა, როგ ვითარცა ჯინჭველა და ვერ ხდება. წელიც გაიპარება. აი და შრომაში, შრომაში, სოტრო და ბილიკი. ერთ კვირაში, ახალი. დიდი მადლობა რომ გიყურებთ. ხვალ დიდი განცემა იქნება ორშაბათს კი სამინაკო დაგიბრუნდება. დაბა კარგად. კარგად.